მეგობრებ თან ერთად სიმღერას და ცეკვას რა ჯობია მეგობრებო მით უმეტეს როდესაც სტუმრად ყავს დათო ხუჯაძე აპლოდისმენტები მოგესალმები დავით გამარჯობა მადლობა რომ მოხვედი სტუმრად მადლობა რომ მომეწვი გაგვახარეთ როგორ ახარ შველი. კარგად. გამოცხადება როგორ მოგეწონა, რომ ეს მეგობრებთან ერთად ცეკვას რა ჯობია, როცა თუ ხვამაღლა, მაგრამ არა უშვი. ხო, შემდეგისთვის ვიყვირებ ბოლო ხმას. მოდი ახლა დავიწყოთ საუბარი მუსიკალურ კარიერაზე. არ გაგიკვირდება, რომ მუსიკაზე დავიწყებ საუბარს. 90-იან წლებში მღეროდი ჯგუფ სახეში. კი. ხო, მგონი ხვდები რატომ ასე არის? მართალია. ხო, მართალია, ადასტურებთ ამას. ადასტურებთ. ხვდები რატომ ასე არის? კონდა ერთი ცოდვა. ერთი ცოდვა ყველას გვაქვს, ხო? ხდები რატომაც დაარქვით ჯგუფ სახე, იმიტომ რომ სახელოვანი, სახელგანთქმული და რაღაცა სახეებიანები. ხო, სახეებიანები და ასე შემდგომ და ამიტომაც, ხო, მართლა ისე იყო თუ რამე სხვა. პრინციპში კი. ახლოს იყო სიმართლე რა ქვია. სიმართლესთან. სიმართლესთან. კი ბატონ. თან რა ჯობია, ნახე, ეხა უცხოელი რო იტყვის ქართველებს, სახე აქვთ კარგია. ცოტაზორის 90-იან წლებში ორი სახე იყო. ერთი პოპულარული. ხო, ჯგუფის სახე და ნაიარევის სახე. მაშმოდაში იყო. მაშმოდაში. რომელი უფრო მოდაში იყო ის? ჩვენ გადაუჩით, ჩვენ ნამდვილი სახე დაუჩით. აჰა, თქვენ დარჩით ნამდვილი სახე. შენ ნაჩუნებ. ძალიან პოპულარულები იყავთ ახლა თავით ეგ ვიცით ყველამ, რომ აი უზომოდ, ხო, ირეოდა ხალხი თქვენს კონცერტებზე, ერთი ამბები იყო და ერთ დათოზე აი რამდენი მსმენელი მოდიოდა? ათასობით. ათასობით? კი. ერთ გოგაზე? ესე ძავსებდა. ესე ძავსებდა, ხო? შენ უფრო მეც წერდნენ ფანები გოგას თუ დათო პორჩგიძეს? წერდნენ წერილებს თუ რას? ხო, იმიტომ ტელეფონი მაშინ არ იყო და წერილებს ან ხო. რომელთან უფრო მეტი იყო? არა, ეხა მაშინ ყველაზე სექსუალური მაინც ის იყო, პორჩგიძე იყო. პორჩგიძე? დღესაც მასი არის. აა, დღესაც ყველაზე ის სექსუალური. კი, დათოს რომ ფაქტია. ფაქტი სახეზია. აი, ფაქტი სახეზია, აი როგორი გამონათქვამია, ნახე? აა, ბძენი ვარ ახანდახან, რა ისე დავაბრეხებ, რომ აი რა ვისასწაულს, ეს უნდა ჩაიწეროთ. ხო, იწერთ ამას ხომ კი ბატონო. აა, ჯგუფის სახეს შემდეგ დაიწყო სოლო კარიერა. კი ბატონო. ხო? ხო და ეს რა გადაწყდა ასე შენ გადაწყვიტე ჯგუფმა გადაწყვიტა თუ ასე უბრალოდ სპონტანურად? არ არისო ჯგუფი და უნდა გადაწყვიტა. დავში მარტო მე და მომიწია მე გადაწყვიტა. ეს სოლო კარიერა. ხო, ესე შეიძლება ითქვას რომ შენი წამოსვლის მერე ჯგუფმა სახე მცხვირი ჩამოუშვა, ხო? რაღაცნაირად სახე აეხია. სახე აეხია, კი, შენ წამოსვლის შემდეგ. თუმცა არანაკლებ წარმატებით არ არის. დღესაც სახე არის რა კიდე. სახეს და აღვადგინეთ. შენი სოლო კარიერასთან. ო. უამრავი ჰიტი შემსრულებელი ხარ. Ну, ერთ-ერთი სიმღერა ეკვე სოლო კარიერაზე მაქვს საუბარი. ერთ-ერთი სიმღერა მახინჯი ვარ, მაგრამ შენთვის გავკარგდები. იყო ეგეთიც. ხო, იყო. ეგ სიმღერა კუზანოებთან ჩაწერე? მაგათ მერე. აა, მაგათ მერე რომ მიხვედი, მაგათთან მერე ჩაწერე ეს. რა უცნაურია ესე. შენ მღერის სიმღერას ის მახინჯი ვარ, ხო და ჯაბოვიჩი მღერის სიყვარულზე. აი რა. რა ცხოვრება მოსული. აი როგორ ახსნია? უხდება, უხდება ჯაბოვიჩი. უხდება სიყვარულზე სიმღერა, ხო? კი. ამ მეგონი უბრალოდ ამოტრიალა. სათნო სახეა. სათნო სახეა, კი, ეგრე ჯერა ყველაფერს უბრალოდ. ასევე გაქვს სიმღერა მეგობრებთან ერთად, სიმღერა და ცეკვა რა კარგია? კი ბატონო. როგორ ფიქრობ, პორჩგიზესთან ერთად სიმღერა უფრო კარგია თუ ცეკვა? ცეკვაში ამაგარია. ცეკვაში მაგარია დათო? ცეკვაში არის სასწაული. ყვართლა? ჭაბუკიანი მიმიქა რა. არა, დათო ყოველმხრივ ნიჭიერი კაცია. არის კაცო ფაქტია ვინძახის. აი, რომელიმე სფერო თუ არსებობს, ეხა ამ დენს მეგობრო, რომელიც არ არის კომპეტენტური. კიბერნეტიკაში მე. კიბერნეტიკაში. ოდნა მოიკო. მაგასაც ახლა ამას რომ გაიგებს, იმასაც გაეცნობა. კი. აი, ერთხელი ხავი მაგაში. უცნაური ამბავი უცებ გეტყვი, ხო, სხვები ყვებიან ჩემთან სტუმრად გადაცემაში ამბის, მე პორჩგიზე რეკავს ღამის 11 საათია, დათო. ფანჯარა თუ გაქვს სახლში? დათო, მე უთხარი, რა ვიცი, ფანჯარა განერთახები, ერთი ფანჯარა გახედე მთვარეს. ხო და ახალი გასნობილი მყავს, ახლა დათო ფორჩხიძე რო გირეკავს, ახლა ეგრე. თან გახედე მთვარეს. მთვარესო, ხო, რაღაც უცნაურია და გავხედე მთვარეს. წითელი როა ხედაო? ოდნაო და აგმედი, მე უთხარი, კი, არ იყო წითელი, მაგრამ კი დათო, მე უთხარი, როგორ არ ხედა თქო და დამიწყო საუბარი და საათ ნახევარი მიხსნი და რატო იყო მთვარე წითელი? მე გეტყვი ახლა, მაგან ალბათ 1-2-3 დღის წინ წაიკითხა რაღაც. ხო და ვერავინ ვერ მოძებნა და რეალიზება რეალიზება მოახდინა. ნუ დაგირეკა. ანუ ახალგაზრდობაში ეგრე იყო. მოვიკითხავ დათოს დიდი სიყვარული ჩვენს. ჩვენს დათოს. მეგობრებთან ერთად სიმღერა და ცეკვა. ნუ მართლაც კარგია, მაგრამ აი ხანდახან მეზობლები არიან წინააღმდეგი ხოლმე რა. კი, მაგაზე. ხო. მაგრამ მაინც რა მაინც უხარიათ და უსმენენ, ხო?
ვაწვევი ჩვენ გასა ჩვენსაც და ეხა ბოლომდე. კი. მაგიტომა დღემდე რო კარგია მეგობრთან ერთად წევსი მე და ცეკვა. კი ბატონო, ეგეც არის. ხოე, მაში რო დღეს აღარ იქნებოდა. Ну სიმღერის გარდა როგორც ვიცი კიდე რაღაც სიახლეებს მოგიდე ცხოვრებაში ხელ. ო, ბევრ ამას. მანდაც სოლო კარიერა გაქვს თუ მანდაც სახემუშავო ხელ. სოლო კარიერა მაგიტომა. ხოდა რა ამბავია. სიმღერის გარდა რაღაც სიმღერასაც იმუშავებ, აგერ კიბი გადავიღე კიდე აგერ სტამბულში ერთი კვირის წინ 3 დღის წინ ეს იქნება. კიდე მეორე სიმღერას ვიღებ ლაზურ სიმღერაზე ისიც დუეტია ერთ ფეში მაგასაც ვიღებ. სომხური სიმღერა დავწერე. სომხური სიმღერა დაწერე. დავწერე კი ბატონო, ესეც უკვე გამოვიდა. აი ჩვენ გვექნება ნათქვამი სომხური სიმღერა ქართულია თქო. აი გამოვიდა. ოჩამ დავწერილია. ქართველი დაწერილია თქო. გამოვიდა უკვე სიმღერა ზეთი კვირა ასე და მაგრამ კიდე რაღაცას ვაკეთებ ჩემ ხარეს დაუბრუნდი რა იქითკენ. რაჭა. ოკრიბა, ზავინდა რაჭაში ბიჭო. იმერელი კაცი. ო იმერელი აბა დავწდი ახლა მე კაცო. მოიცადე. ა კურსები. კურსები. იმერეთი კაცო რაჭა წავმაყვე. თათას გავხედე და უცებ რაჭა გამახსენდა და ეგ ვაგზალი არა. ვიგი ჩვენსკენ კი. მადული ოკრიბა, ხო? იქაც რაღაც რაღაცებს ვაკეთებ. იქაც და იქაც წარმატებით გაართვა ალბათ თავს. კი, კი, ცოტა ხანში განახეთ მაგასაც. კი ბატონო. დაკბატიჟებ გას. ვახ შენგენაცვალე, დიდი მადლობა. სანამ ესე იგი ოკრიბაში წავალთ, ოკრიბიდან ოკრიბაში. კი ბატონო. მანამდე მეგობრებთან ერთად სიმღერა დაცეკვა რომ კარგია, ხო ვიცით? კი. თქვით კიდევაც და უყვარს ყველას, ხო და თუ შენ ნამდვილ შენ მეგობრებად მიგვიჩნევ, ჩვენ მიგიჩნევთ. ფაქტია რომ ხართ. ფაქტია რომ მაშინ ერთად ჩემ გნოლიკას ეხა ბავშვობიდან ვიცნობდა ეხა ბავშვობის მეგობარია ბავშვობის მეგობარია და ბავშვობის მეგობრებთან ერთად არა იმის მერე არ გაიზარდა იგივე იყო რაც ხარ არის მაგრამ მაინც მიყვარდა მაინც შენ ბავშვობის მეგობარია აი როგორ იციან ხოლმე მეგობრებმა მაშინ ჩვენს მეგობრებთან ერთად შენს მეგობრებთან ერთად ერთი სიმღერა შეგვისრულა და მადლობა მე გადაგიწერე